უნიკალური შანსი ქართველ ბავშვებს. საქართველოში უკვე მეორედ მილანის კემპი ტარდება, სადაც პატარებს შესაძლებლობა ექნებათ გაიარონ ის გზა და ის მომზადება, რომელსაც მილანის ფეხბურთელები დღემდე გადიან. ეს ყველაფერი კი, რა თქმა უნდა, იტალიიდან სპეციალურად ჩამოსული მილანის აკადემიის მწვრთნელების ხელმძღვანელობით მოხდება. მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული კლუბის საზაფხულო ბანაკები მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში ეწყობა. თუმცა საქართველოში ამ კემპის მეორედ ჩატარებას ახლა განსაკუთრებით ელოდებიან თავად იტალიელები, რადგან მათ ჯერ არ უნახავთ იმდენი განსაკუთრებული ბავშვი, რამდენიც გასულ წელს საქართველოში პირველად ჩატარებული კემპის დროს. რა კემპი ჩატარებულა და როგორი ბავშვებიც მათ ნახეს. მსოფლიოში რამდენი კემპია ჩატარებული, ეგეთი ბავშვები არსად არ უნახიათ, იმიტომ რომ მე თვითონ ვნახე სტატისტიკა და ანუ ამდენი გამორჩეული ბავშვი არც ერთ ქვეყანაში არ ყოფილა. რაც კიდევ ერთხელ ჩემთვის როგორი ბედნიერებაა და წარმომიდგენია მილანის თვითონ შოკშია, იმიტომ რომ რაღაცა საოცარი თაობა მოდის. თუ გინდათ რომ არ გამოგრჩეთ ეს შესანიშნავი შანსი და მილანის მწვრთნელებთან მუშაობის გამოცდილებასთან ერთად მიიღოთ მილანის ეკიპირება და პირველი საფეხბურთო პროფესიონალური გამოცდილების ამსახველი სერტიფიკატი, აუცილებლად მოასწარით რეგისტრაცია, რადგან სამწუხაროდ ადგილები შეზღუდულია. რეგისტრაციისთვის საჭირო ყველა ინფორმაცია მითითებული იქნება აღწერაში. დამატებითი კითხვებისთვის კი, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ დაუკავშირდეთ საქართველოში მილანის კემპის ოფიციალურ გვერდებს. სრული ვიდეო ნახე Newsmakers-ის YouTube არხზე. თუ მოგეწონა ეს ვიდეო, დაალაიქე და გამოიწერე იარაღი, რომ არ გამოგრჩეს შემდგომი საინტერესო სიახლეები.